ზუგდიდის მუნიციპალიტეტის საკრებულო საქმიანობის, საჯაროობის, გამჭვირვალობის და კანონთან შესატყვისობის საკითხზე დღეს სამოქალაქო მონიტორინგის და კვლევების ცენტრმა, რომელიც ადგილობრივი თვითმმართველობის მონიტორინგის საინიციატივო ჯგუფის ბაზაზე ჩამოყალიბდა, მეოთხე შუალედური ანგარიში წარმოადგინა. მონიტორინგის მიხედვით საკრებულო ხშირ შემთხვევაში არასაჯაროებს, სხდომების განრიგს და განსახილველ თემებს, რაც ხელს უშლის მოქალაქე და აქტიურ ჩართულობას თვითმმართველი ორგანოს მუშაობის პროცესში. დღეს უკვე ჩვენ წარუდგინეთ საზოგადოებას მეოთხე შუალედური ანგარიში. შუალედური ანგარიში განხორციელებული იყო ორი საკითხი. ეს იყო ეგრეთ წოდებული უფასო სასადილოების ფუნქციონირება და მისი ანალიზი, ხოლო მეორე საკითხი ეხებოდა ზუგდიდის მუნიციპალიტეტის საკრებულოს გამჭვირვალობის, საჯაროებისა და კანონთან შესაბამისობის საკითხებს. წარმოადგენილ ანგარიში მაგალითად მოყვანილია მიმდინარე წლის 1 მაისის სხდომა, რომლის შესახებ ინფორმაცია მხოლოდ იმავე დღეს გამოქვეყნდა. საკრებულო საზოგადოებასთან და მედიასთან ურთიერთობის ხელმძღვანელმა კი თამარ შონიამ ოდიშთან სატელეფონო ჩართვაზე ფაქტი ასე ახსნა. აბსოლუტურად ყველას აქვს ჩვენი მუშაობის შეფასების უფლება, მაგრამ ამ შემთხვევაში მონიტორინგის ჯგუფის მიერ შეფასებულ ჩვენს სამუშაო პროცესს არ ასწორებს, იმიტომ რომ ვებგვერდზე ჩვენი მხრიდან ყოველთვის ხდება დღისას რიგის დინასთან დადება ვებგვერდზე ორი დღის თითქმის ადრე, რაც შეეხება ხუთი დღის ადრე დადებოთ, კანონით ასეა გათვალისწინებული, მაგრამ ხშირ შემთხვევაში მსგავსი რაღაცა არ ხდება, ზოგჯერ ხდება, ზოგჯერ არ ხდება და ჩვენ შემთხვევაში ყოველთვის არის წესები გათვალისწინებული და პრეს-რელიზის ბმულში ნებისმიერ მიმართულებას შეუძლია ნახოს საკრებულოს წესრიგი. სამოქალაქო მონიტორინგის და კვლევების ცენტრის განცხადებით საკრებულოს ერთ-ერთ ძირეულ დანიშნულებას საზოგადოებასთან, აღმრჩევლებთან კომუნიკაცია და მათთან კონსულტირების თანამშრომლობის შედეგად გადაწყვეტილებების მიღება უნდა წარმოადგენდეს. თუმცა ამის მიუხედავად 2013 წელს თვითმმართველი ორგანოს არც ერთ წევრს საჯარო შეხვედრა არ გაუმართავს საკუთარ ელექტორატთან. ამ შემთხვევაში ამ ფაქტის დამადასტურებელი შესაბამისი ოქმები საკრებულოში არ მოიპოვება, აცხადებენ ორგანიზაციის წევრები. დღევანდელი შეხვედრა მიზანმიმართულად განხორციელდა სწორედ იმიტომ, რომ ხვალ საზოგადოების ჩართულობის ხარისხი უფრო მაღალი იყოს და სწორედ გამგეობაში ინიციატივით, იმიტომ ჩვენს ინიციატივას იმიტომ ახორციელებთ, რომ გსურს, რომ საზოგადოებამ გარკვეულწილად ჩართულობის ხარისხი იგრძნოს და თავად იყოს მონაწილე ზოგადად ზუგდიდის გამგეობის ბიუჯეტის დაგეგმაში. ზუგდიდის მუნიციპალიტეტის საკრებულო საქმიანობის შესახებ მომზადებულ ანგარიშის პრეზენტაციას მოწვევის მიუხედავად თვითმმართველი ორგანოს არც ერთი წევრი არ დასწრებია.